მოსკოვში ქართულ მაჩოთქცეული შემსრულებელი თბილისურ სცენას უბრუნდება. 25 იანვარს ნაით ოფისში დათო ხუჯაძის კონცერტი გელოდებათ. მომღერალი, რომელმაც ბოლო დროს მუსიკალური მიმდინარეობა შეიცვალა და კუბულ მუსიკოსებთან ერთად ჯგუფიც კი ჩამოაყალიბა თბილისშია. Every patronage says to lag, every drogavi, the machine that rats, like every set going to the Bayotavi through the Italian center. So, Magram, Gagwe Martuam, Shem Tolashi, that we got Pilish, the Dagotan Massimgeras. Face control, the record says that the Argo ordered by Knebashamus as well, a billet, a bit of a bullet, Tom Revy, we're the Vitram Pavri center, a salama, the Sahagwe, Oliver, a good one, the Mr. Bitch, which when you were Sclavis, that to Aris is Adamian, Romel, Sahia, a bully, were Sclavia. დიდი ხნის უნახავი შემსრულებელი ბოლოს ახალი ხმის სცენაზე დათო ფორჩხიძესთან ერთად ნახეთ. ამჯერად მომღერალი სოლო კონცერტს ნაით ოფისში გამართავს. ასე რომ ვისთვისაც ნამდვილი ქართული ესტრადა სწორედ დათოს ხმასთან ასოცირდება, ნაით ოფისი ყველას დაგიდებთ. გამომდინარე რომ ეს არის კლუბი, ალბათ უფრო იქნება კლუბური მუსიკა. ხა პრინციპში მე კონცერტი არ მქონია დიდი ხანია იყო საქართველოში და ნუ გაიხსენებენ იმ ძველ სიმღერებს, რომლებიც იყო, მოისმენენ ახალ სიმღერებს, რომლებიც არის და რაღაცნაირად მე ჩემ ფორმატსაც მიუთითებ. მიუხედავად იმისა, რომ ბოლო წლებია დათო დათოდ იქცა და რუსული ესტრადის ვარსკვლავებს შორის გამოანათა, შემსრულებელი არც მშობლიური ქალაქის მელომანებს ივიწყებს და ამის დასტური მისი მოულოდნელი ვიზიტია. მოკლედ, დათო ქართველი პუბლიკის წინაშე ოდნავ იმიჯშიცვლილი, მაგრამ მაინც მონატრებული ქართველი შემსრულებლის სახით წარსდგება.